Absurdist tema străcehe, ba is camiustan tanar se pups rocurts romanși, aseve mis eseși, da aseve mis teatralur piesepși. Existențialistii autori, pacti urat, martosul autorat rceba, anu, pucat gansloibit surrealist ebiscan, romlibit tachgu pebas gnian, existențialistii autori, amgoar tachgu pebas arșeknis. Sartma da camium didi popularoba moimpoves, rogorc ukve aghnishvnet mkitvelshi da sainteresoa is rom mat rodesets mat shekmnes natsarmobebi, imtoro chven vaxsenit rom mkitveli mat asotsirebas axtenda orives asotsirebas eksistentsialistan. Dan anu rodesets mat daiqes natsarmobebis tsera da shekmnes literaturuli tekstebi ისინი ფაქტიურად ერთმანეთს არ იცნობდნენ და რა თქმა უნდა არსებობს მათ შორის საერთო მომენტები, რომლის უარყოფაც შეუძლებელია და თანაც ისიც უნდა აღინიშნოს, რომ მიუხედავად თქვათ მათი განსხვავებული შეხედულებებისა, სარტრი მაგალითად ძალიან აფასებდა კამიუს უცხოს და კამიუ კიდევ პირიქით სარტრის ამ ნაწარმოებს ლე მიურ, ანუ კედელი და მის მეორე რომანს, რომელიც უკვე აღნიშნეთ, ლენოზე გულისრევა. Magram მიუხედავად მათ შორის ვთქვათ რაღაც მსგავსებისა, მათ შორის ძალიან დიდი სხვაობაც არის და ეს სხვაობა განსაკუთრებით გამოიხატება ხედვაში. Ვთქვათ კამიუსთან თუ ხედავთ მზით განათებულ სამყაროს, მიუხედავად სასოწარკვეთისა და ასე შემდეგ და გამარტოებისა და ასე შემდეგ, ეს მზით განათებული სამყარო, ვთქვათ სხვა სინათლე უპირისპირდება ამას უპირისპირდება სარტრის ბუნებისადმი სიცოცხლე. Და კიდევ ისიც უნდა ითქვას, რომ კამიუ სარტრის ეგზისტენციალიზმის მიმართ საკმაოდ დისტანცირებულია. Რაც შეეხება კამიუს და სარტრის ურთიერთდამოკიდებულებას, მათ შორის მოხდება გათიშვა 50-იან წლებში, უფრო კონკრეტულად 1952 წელს, და ეს გათიშვა ამ ორ ავტორს შორის საკმაოდ დიდ აურს გამოიწვევს მათ ირგვლივ. ხოლო რაც შეეხება მათ შორის ამ გათიშვას, ეს პირველ რიგში გამოწვეული იყო მათი შეხედულებებით, პოლიტიკური შეხედულებებით. Ანუ პირველ რიგში ის ფაქტი, რომ კამიუ უფრო და უფრო უარყოფითი შეხედულების არის ამ პერიოდიდან განსაკუთრებით საბჭოთა კომუნისტური რეჟიმის მიმართ, ხოლო სარტს რაც შეეხება, ის სულ უფრო და უფრო მეტი სიმპათიით იმსჭვალება საბჭოთა კომუნისტური რეჟიმის მიმართ. ამიტომ ვთქვათ, ერთ-ერთი მიზეზი მათი განხეთქილებისა არის ეს პოლიტიკური ხედვა. და ამასთანავე მათ ყველაფერთან ერთად ჰქონდათ განსხვავებული ხედვა აგრეთვე ეგზისტენციის და ანუ არსებობის ზოგადად ცნებასთან დაკავშირებით და ლიტერატურასთან დაკავშირებით. კამიუსთან ეს არის ჰუმანიზმი, ამბოხი, ბედნიერებისადმი ლტოლვა, სიცოცხლის სიყვარული, და სარტრთან ეს არის პოლიტიკური ანგაჟირება, რევოლუცია და ასე შემდეგ. ფაქტიურად შეიძლება ითქვას, რომ ეგზისტენციალიზმი ერთ თაობას არ გასცილებია. Ანუ ეგზისტენციალიზმი მხოლოდ ერთ კონკრეტულ თაობის, ერთი თაობის მწერლებს შეეხოთ, ანუ შეეხო, ანუ ახალი თაობა უკვე აღარ დაინტერესებულა ეგზისტენციალიზმით. Და აგრეთვე მას არც ისეთი მდიდარი ლიტერატურა შეუქმნია, როგორიც მაგალითად სიურეალისტებმა შექმნეს თუნდაც 20 წლით ადრე. Და კიდევ ისიც საინტერესო ფაქტი არის, რომ მიუხედავად მათი დიდი პოპულარობისა, მათ ეგზისტენციალიზმ მიმდევრები არ ყოლია.
cadă, uite, cimdec slide-ze. Da, pact ured mholut anu vinari an existentialist im tserlebi existentialist tserlebat sheidzliba pact ured chaitvalos is sami mtserali anu es aris Camus, Sartre da Simone de Beauvoir. Titon termini existențialismi aghmotsendeboda Sartre-ma gamoaqveqna uke 1938 წელს მან გამოაქვეყნა ლანოზე ანუ გულის რევის გრძნობა 39 წელს გამოაქვეყნა Le Mur კედელი და სადაც დომინირებს აგრესიულობა და დაცინვა და Camus კიდევ დაწერს 1942 წელს დაწერს უცხოს და Sisyphe-ს მითს დაწერს 1943 წელს და იგივე პერიოდში დაწერს Caligula-ს რაც ფაქტიურად წარმოადგენს უარყოფაზე და აბსურდზე დამყარებულ სამ ნაწარმოებს. Ყველა ეს ტექსტი ქმნის ახალ ტონალობას. Ანუ სასოწარკვეთა ანუ ახალ ტონალობაში გულისხმობა ის რომ შემოაქვს ფაქტიურად რაღაც ახალი გამომხატველი სახე. Ანუ ამ ნაწარმოებებში სასოწარკვეთა გამოხატული იყო ყველანაირი პათეტიურობის გარეშე. Პროტაგონისტი აბსოლუტურ მარტოობას განიცდიდა და მათი გმირები ამ რომანის და ამ ტექსტების გმირები საერთოდ საზოგადოების წევრობაზეც კი უარს ამბობენ. Ანუ საზოგადოება, რომელიც მათთვის აბსოლუტურად აბსურდულია და ისინი არც ისტორიაში იღებენ მონაწილეობას, ანუ ისტორიაში იგულისხმება ისტორიული მოვლენები და ასე შემდეგ. Ანუ ეგზისტენციალისტი პროტაგონისტი არის აბსოლუტურად მარტოსული, რომელიც საზოგადოებიდან აბსოლუტურად გარეულია და ცალკე დგას. Ეს მარტოობა, ანუ ეს თემა, მარტოობის თემა, უკუგდების თემა, სრულიად ახალი თემა არ არის ფრანგული ლიტერატურისთვის. Ეს თემა უკვე გვხვდება ჩვენ თუნდაც სელინთან, მალროსთან და ბერნანოსთან. Და სანამ საინტერესო თუმცა მაინც ის არის, რომ Sartre და Camus ამ თემას აბსოლუტურ რადიკალიზაციას მიანიჭებენ და ფაქტიურად ისინი უარს ამბობენ ყველანაირ რელიგიურ, ისტორიულ თუ მორალურ, ასე ვთქვათ, მითზე. Და მათი პროტაგონისტი, ანუ რომელიც მათ გამოყავთ ტექსტში, ის ყველანაირი საზოგადოების, ასე ვთქვათ, დაჯგუფებაზე თუ წევრობაზე ამბობს უარს. Ფაქტიურად Sisyphe-ს მითში Camus-თან, რომელიც უცხოს დუბლირებულ სახეს წარმოადგენს, ან კიდევ თვითონ უცხო, ან კიდევ Caligula, ან Rocartene, იმის Sartre-ის პროტაგონისტი, ფაქტიურად ისინი არასოდეს არ გახდებიან საზოგადოების წევრები.